ბატონო თენგიზ, ეხა თავისუფალ დროს რითი ატარებთ? კითხვა გიყვართ, ხო? ნოდარ დუმბაძეზე ვარ შეყვარებული ძალიან, მაგრად. ნოდარ დუმბაძეს უკვე შეიძლება მეორე წრეზე გადავდივარ, ზოგჯერ ვუკითხულობ მის წიგნებს. ნოდარ დუმბაძეზე მინდა კიდე ერთი ისტორია მოვყვე, თუ საშუალება მექნება. ნოდარ დუმბაძეს მიუღია, ეს ბროშურაში ამოვიკითხე, ბინა იყიდეს, ესე ქვია, რა ქვია ხრუშოვკა და ნოდარი ელაპარაკება მის მეუღლეს, რომ ხრუშოვკაში ესეთი ხელი კედლები არისო, რომ ხმაო გესმისო, გაიგე? მე მგონი მეუღლემ უთხრა ნოდარის. ხო და წავედითო რა სახლის შესამოწმებლადო რომ სად მივიღეთო ბინა, როგორი ბინა არისო და მივედითო და ჩემი მეუღლეო ერთ ოთახში დგასო, მე მეორე ოთახში ვდგავარო. ხო და იგო ჩემი ხმა გესმისო, მეუღლე უძახის ნოდარის და მესმის კი არა ქალო, ხედავ კიდევაცო იმის რაც ხელი კედლები არის. ნოდარი დუმბაძეზე ვარ შეყვარებული, აი ძალიან მაგარ შეყვარებული, თან გურული არის ჩემსავი და შეიძლება ვთქვათ დაზეპირებული მაქვს ნოდარ, მე ბებია ელიკო დერდეროიანი მივხედავ მზეს, არ ვიცი, აი შემიძლია დაუსრულებლად ვიკითხო და ვიკითხო. სიხარული, სიყვარული, ტირილი, ცრემლი, ყველაფერი არის მაგ წიგნში.